ერთ ეზოში ცხოვრობდნენ იხვის ჭუჭული ვიტვიტა და ლეკვი ბათურა. ერთხელ ვიტვიტას წუწკი ფისო შესაჭმელად გამოუდგა. მიშველე ბათურა, აყვირდა ვიტვიტა და რაც ძალი და ღონე ჰქონდა გაიქცა. ჰამ ჰამ, აი შესაძაგელო, შეუყეფა ბათურამ ფისოს. ფისო შეშინდა და თავის გადასარჩენად ხეზე ახტა. გმადლობ ბათურა, ახლა კი წავიდეთ და ვიბანაოთ, უთხრა ვიტვიტამ ბათურას. მდინარისკენ სიმღერით გაეშურდნენ. ვახ ვახ რა დღე ვაყარეთ, ქურდბა ცაცა ფისოს. ჰამ ჰამ არ ვინ უშველის, ყველა კარგად იცნობს. საბანაოდ მივდივართ, გავგრილდებით მალე, ცურვაც ვიცით სიმღერაც, დივლი დალა ლალე. მდინარესთან რომ მივიდნენ, ვიტვიტა მაშინვე წყალში გადაეშვა. ვახ ვახ რა კარგია, ჩამოდი, დაუძახა ბათურას. ბათურა დიდ ქვაზე შედგა. ერთი, ორი, სამი, ჰოპ! წამოიძახა და ისიც წყალში გადახტა. ამ დროს ვიტვიტამ თევზი შეამჩნია, დასაჭერად გამოუდგა და ჩაყვინთა. ბათურამ მოიხედა, მეგობარი რომ ვერ დაინახა, შეეშინდა, ხომ არ დაიხრჩო და დაუძახა. ვიტვიტა! მაგრამ ვიტვიტა არსად ჩანდა. დაღონებულმა ბათურამ ტირილი დაიწყო. ის არ სჯობდა მე შემეჭამა, ვიდრე წყალში დამხრჩვალიყო. შემოესმა ბათურას ფისოს ხმა. ბათურამ ზევით აიხედა და დაინახა. ფისო ტირიფზე ასულიყო და ტოტზე არხეინად გაწოლილი ჩამოსცქეროდა. უცბად მდინარიდან თავი ამოყო ვიტვიტამ, რომელსაც მოფართქალე თევზი ეჭირა პირში. ვიტვიტა ნაპირზე გამოვიდა, თევზი ნისკარტით შუაზე გაჰყო და ბათურას უთხრა: მიირთვი ძმობილო, ბანაობის შემდეგ საუზმე მეტად გემრიელია. გმადლობ მეგობარო, მიუგო გახარებულმა ბათურამ. მეგობრები მადიანად შეექცნენ საუზმეს. ფისო ხარბად იცქირებოდა ქვევიდან და ფიქრობდა: აფსუს, მაგათი მეგობარი რომ ვიყო საუზმეს მეც ხომ გამინაწილებდნენო. საუზმის შემდეგ ვიტვიტამ და ბათურამ შინისაკენ გასწიეს. გზაში ასე მიიმღეროდნენ. ჰამ-ჰამ ვახ რა კარგია, რანიავი ქრისო, ფისო დარჩა მშიერი, თვალზე ცრემლის დისო. ვახ ვახ ჰამ-ჰამ მოვდივართ, შინ ვიქნებით მალე, კარგი მეგობრები ვართ, დივლი დალა ლალე.